გამარჯობა. მე ნიკა ვარ, ეგეთა მოტორსის პერსონალური მენეჯერი. ჩვენი დღევანდელი ვლოგი შეეხება ძრავის ზეთებს. გაგაცნობთ იმ რამდენიმე რჩევას, თუ როგორ უნდა განვასხვაოთ ერთმანეთისგან ფალსიფიცირებული და ორიგინალი ზეთები. სწორედ ჩერჩეული ძრავის ზეთი განაპირობებს ძრავის მაქსიმალურად დაცვას, რაც მიიღწევა სპეციალური გამწმენდი დანამატების საშუალებით, რომლებიც აქტიურად ასუფთავებენ ძრავის შიდა დეტალებს მავნენალექებისგან და ჭუჭყისგან. ზეთი უნდა გამოირჩეოდეს ხანგრძლივი მდგრადობით ჟანგვის პროცესის მიმართ, რაც გარანტირებულად უზრუნველყოფს ძრავის შიდა დეტალების დაცვას სვეთისგან, მინიმუმამდე ამცირებს ხმაურს და იცავს მას გადატვირთვისგან. როგორც წესი, ფალსიფიცირებული ზეთები მზადდება ძრავის ნამუშევარი ზეთის ხელახალი გადამუშავებით. ასეთ ზეთებში ზოგჯერ მცირე რაოდენობით, ზოგჯერ საერთოდაც არ არის ის სასარგებლო მინარევები, რომლებიც განაპირობებს ძრავის გამართულ მუშაობას. ბუნებრივია, ყველა მძღოლს თავისი ავტომობილისთვის საუკეთესო ხარისხი ზეთისთვის, თუმცა მხოლოდ სურვილი არაა საკმარისი. გაგაცნობთ იმ რამდენიმე ნიუანს, რომლებიც გამოარჩევს ერთმანეთისგან ორიგინალ და ფალსიფიცირებულ ზეთს. დღევანდელ რეალობაში ბაზარზე უამრავი იმპორტირებული ზეთია, სხვადასხვა შეფუთვით, სიბლანტით, კლასიფიკაციითა და სერტიფიკაციით. ერთი შეხედვით ლამაზი შეფუთვა დამწყებ ან გაუთვითცნობიერებელ მძღოლს ყიდვისკენ უბიძგებს. სწორედ აქედან იწყება მთელი რიგი პრობლემები. მსოფლიოში არსებობს პრემიუმ კლასის ბრენდები, რომლებიც რა თქმა უნდა საქართველოში ჩემოდის. გამომდინარე იქიდან, რომ ასეთი ბრენდები წარმატებით იყიდება ბაზარზე, გამოჩნდა ფალსიფიცირებული ზეთები, მიმსგავსებული ეტიკეტითა და შესაძლო დაბალი ღირებულებით. ერთი შეხედვით რთულია განვასხვაოთ ერთმანეთისგან ფალსიფიცირებული და ორიგინალი ზეთები. ფალსიფიცირებულის შემთხვევაში ხშირად სტიკერზე დაწერილი სიბლანტე არ ემთხვევა რეალურს. პირობითად შეიძლება ეწეროს 0W20 და ესხას 5W40, რაც უახლოეს დღეებში თქვენი ავტომობილის ძრავს ძალიან ცუდ შედეგს მოუტანს. მაგალითისთვის ავიღოთ შელი. სტიკერი უნდა იყოს იდეალურად ცენტრში მოთავსებული. არ უნდა შეიმჩნეოდეს ფერთა სხვაობა ჭურჭლის ამა თუ იმ ადგილებს შორის. სახურავი თავის დამცავ რგოლთან უნდა იყოს კარგად ჭიდროდ დამაგრებული, მათი გადაბმის ადგილები უნდა იყოს ერთმანეთისგან თანაბრად დაშორებული, რაც შეეხება თვითონ ჭურჭლის ზედაპირს, უნდა იყოს გლუვი. არ უნდა შეიმჩნეოდეს მცირედი უსწორმასწორობაც, რა თქმა უნდა არ გულისხმობ ამ ფორმებს, რომელიც მწარმოებელს თვითონ დიზაინში აქვს დატანებული. თავის დაზღვევის მიზნით საუკეთესო გამოსავალია მიმართოთ ლიდერ კომპანიას ავტომსახურების სფეროში, რომელიც ოფიციალურად წარმოადგენს ისეთ პრემიუმ ბრენდებს, როგორიც არის შელი, მობილი, მოტული, ტიტანი. ასეთ კომპანიაში კონსულტანტი შეძლებს თქვენივე ავტომობილის ტექპასპორტის მეშვეობით შეარჩიოს თქვენი ავტომობილისთვის საუკეთესო ორიგინალი ზეთი. იმედია ეს რჩევები გამოგადგებათ. დაგველოდოთ ყოველ პარასკევს და გახდით უკეთესი მძღოლი. ყოველი ვიდეოს ნახვის შემდეგ.